ესე ჩვენი სამინგრედიენტიანი დესერტები, რომელიც მართლა დაახლოებით 10 წუთში მზადდება ცალი. ზოგს ცოტა ხანი გაყინვა უნდა, გაყინვა კი არ გაცებონა დაახლოებით 1 საათი, საათი ნახევარი, მაგრამ მომზადებით 10-15 წუთში მზადდება. მოდი დავიწყოთ პირველით. პირველი გავაკეთეთ ქუქიები. ქუქიები შოკოლადის კარაქით, რომელიც კეთება სამი ინგრედიენტით. და ეს იყო ფქვილი, შოკოლადის კარაქი, არაყი და პიჩენია. კაი, და რძე მართალია. ხო, აი ღერსანი. ან ცოტა კრიტიკულები უნდა ვიყოთ, რომ თვითონ გემოზე როგორი ეგ უნდა ვთქვა და მეორე ის არის, რომ სამი ინგრედიენტი აქვს სულ და ძალიან სწრაფი და მარტივი მოსამზადებელია რა. სველი და ფაჯი არის რა. კიდევ ძალიან სასიამოვნო არის. ძალიან გემრიელი არის. ნაყინის მოუხდება მე. ზე ტექსტურა აქვს რა, მართლა ქუქის წააგავს. კი. თავის იმეტი უნდა გავუნირო საერთოდ. კი. მე რაც ვნახე, უმარტივესი დესერტი არის და არის უგემრიელესი. კი. ერთი 4 ლარი უნდა ღირდეს. კაია. თითო უნდა ღირდეს 4 ლარი. კარგია მოკლედ რა. კი, უწერ 9 ქულას.